გამორჩეულობის ამბავია, რომ მაგალითად თქვი, რომ მე დავანგრიე ოჯახი, უცნობი ადამიანი. კი, ეს ყველაფერი შოუ. და ტყუილი იყო. ექსი ცრუე იყო, ეს გიორგი ვარდოსანიძე და სალომე ჭაჭუას ურთიერთობაზე რო იყო საუბარი. ანუ შენ თქვი, რომ მე დავანგრიეო. მე არ დამინგრევია, მაგრამ. ასე თქვი? ასე ვთქვი, კი. რატომ თქვი, ეს ტყუილი რატომ? Მე დამიკავშირდა ერთ-ერთმა ჟურნალისტმა, ზუსტად არ მახსოვს ოღონდ რომელი ის იმ ჟურნალიდან იყო ჟურნალისტი და მე მინდა რამე ახალი რაღაცა სკანდალი. ო სკანდალი არა, ნუ რაღაცა სიახლე შენგან. Da, mă mac metki ესეთი სიახლე metki, anu, იყო ესეთი შეკითხვა. Ვინმე ცნობილ ადამიანთან გაქვს რაღაც ესეთი, ნუ, ურთიერთობა. Ო, ინტიმური. Ფლირტი ან რაღაცა, metki, კი, metki და ვისთან metki, გიორგი ვარდოსანიძე ესე, მომწერა, მივწერე. Da, მართლა იყო მიწერმოწერა, ჩაოლებრივად, ნუ, რაც მართლა იყო და. Ogond, ის რომ მე დავანგრიე და მაინც და მაინც ჭაჭუამ ნახა ჩემი მონაწერი გიოსთან, ნუ ეგ სიცრუე შესაბამისად.